დავიწყო? მარიხუანის დეკრიმინალიზაცია ერთ-ერთი კაი, всё. მარიხუანის დეკრიმინალიზაცია ერთ-ერთი აქტუალური თემაა ჩვენს დროში. ვაიმე შემეშალა. წლების განმავლობაში რატომ აცინებ? 2 ივნის შეიქმნა, რომელიც მაგასა უნდა პაუზა, მძიმეა. რომელიც მიზნად ისახავს ქართველში სხვა ამერია ტექსტი. აუ, აი, რა კარგად მიდიოდი. მარიხუანას როგორც მეცა, ხელები არ მინდა რა. კი. ესე? გაჩნდი. საქართველოში მარიხუანას მსოფლიოს მთელ რიგ ქვეყნებში არაერთხელ დასმულა საკითხი. აი მე დავიწყდა. კაი, всё, всё. დავიწყო? მარიხუანას ცინება. მარიხუანას დეკრიმინალიზაციას ქვეყნის რომელიც მიზნად აი სწრაფი იყო ხო? აუ, ერთი წუთი. თმები ძალიან მეჩეჩება თვალებზე. არ იცინო გეხვეწები. საქართველოში ა პუნქტს ერთი მუხლის კითხი მარიხუანას როგორც მსუბუქი აი მე მათ შორის ყველაზე აქტიურად იბრძვის 2015 წელს შექმნილი. მარიხუანას როგორც არასამთავრობო ორგანიზაციას. საქართველოში აუ მე შეიძლება დედას ვიცი არ ყურადღებას რომ სხვა რაღაცაზე ვიტან. საქართველოში მარიხუანას და სხვა მძიმე ნარკოტიკებს ერთი პუნქტის ერთი მუხლი არეგულირებს, რაც აზრში რაც ხალხში აზრთა სხვადასხვაობა, რა კარგად მიდიოდი. მათ შორის ყველაზე რა ჩქარად მიაყონე რა. შორ აქტიურად არის ჩართული სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები. მარიხუანას როგორც მსუბუქი ნარკოტიკის დეკრიმინალიზაცია რაც ხალხში სხვადასხვა ვაიმე აზრი დამოვიწყდა. მარიხუანას დეკრიმინალიზაცია ერთ-ერთი აქტუალური თემაა ჩვენს დროში. უკანასკნელი წლების მანძილზე მსოფლიო მარიხუანას და სხვა მძიმე ნარკოტიკებს ერთი პუნქტის ერთი.